სამეგრელოში სამელიორაციო ინფრასტრუქტურის საკითხები საქართველოს მელიორაციის გენერალურმა დირექტორმა და სამეგრელო ზემო სვანეთის სახელმწიფო რწმუნებულმა სამუშაო შეხვედრაზე განიხილეს. იმ მსჯელეს რეგიონში სადრენაჟე სისტემების არსებულ მდგომარეობაზე, მიმდინარე და დაგეგმილ პროექტებზე, რომლებიც მიზნად სამელიორაციო ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებას ისახავს და მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს სოფლის მეურნეობის განვითარებას. შეხვედრა საკმაოდ პროდუქტიული იყო იმ თვალსაზრისით, რომ განვიხილეთ გამოწვევები ამ რეგიონის. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ უახლოეს მომავალში მუნიციპალიტეტების მერებისგან მივიღებთ წერილობით დასაბუთებულ პოზიციებს, თუ რა სამუშაოების განხორციელება სრულდა. ადგილზე სამუშაო პროცესში გავიარეთ არსებული საჭიროებები. ჩვენს მუნიციპალიტეტებში ძალიან მნიშვნელოვანია ამ სამსახურის გამართულად მუშაობა. ამიტომაც კიდევ უფრო მეტი კოორდინაციით მოხდება ადგილზე არსებული საკითხების დროულად მოგვარება. დაისახა გეგმები, რომლებიც შესრულების შემთხვევაში ის პრობლემები, რომლებიც არსებობს მუნიციპალიტეტების წინაშე, სრულიად იქნება აღმოფხვრული.